საქართველოს ეროვნული ნაკრები ხვალ გიბრალტარს დაუპირისპირდება. თემურ ქეცბაიას გუნდი შოტლანდიაში გამართული მატჩის შემდეგ პორტუგალიაში ჩავიდა. ქართველმა ფეხბურთელებმა პორტუგალიაში მსუბუქი ვარჯიში ჩაატარეს. ეროვნულ გუნდს შეუერთდა 19 წლის დებიუტანტი რიგის კონტოს მცველი ვაშადვალი. ეროვნულ ნაკრებს გიბრალტართან შეხვედრაში მურთას დაუშვილი ვერ დაეხმარება, რომელმაც ირლანდიასთან მატჩის მსგავსად ყვითელი ბარათი შოტლანდიაშიც მიიღო. მატჩი საქართველოსა და გიბრალტარს შორის ხვალ თბილისის დროით 22 საათსა და 45 წუთზე დაიწყება. მატჩის პირდაპირ ტრანსლაციას კი საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი შემოგთავაზებთ.